Ջանդացույց մինիստրի պարլամենտի Դավիթ Սերգենկոմ դեպուտատებს საყოველთაო ջանդացույց სახელმწიფო პროგრამის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. Ministris tkmit programa gegmiur ambulatoriul gadaudebel ambulatoriul da gadaudebel stacionarul kurnalobas moitsavs. Gansazghulia 450-ze meti mdgomareoba, romelta shemtkhovashits programa gadaudebeli kirurgiuli da terapeuli dakhmarebis gatsavasats ithvalistinebs. Subrod es sakitselebis proba da tkveni pasukhi mainteresebs da dian adamian. Mă მოვისმინე, mă choris baton ghedis განცხადება იყო, რომ ის რაც აშენდა, არ არის საკმარისი, არ არის კარგი, არც ხარისხიანი და ჩვენ ვაპირებთ რაღაც ცენტრების აშენებას. Მე მესმის თქვენი პასუხი, რომ წელს თქვენ არ აგაქვთ გათვლილი არაფერი, მაგრამ სამწლიანი პერსპექტივა ყოველ შემთხვევაში მთელი საქართველოს მასშტაბით და დიდი ქალაქების შემთხვევაში ქუჩების რუკის დადებით ხორციელდება და თბილისის შემთხვევაში თვის ბოლოს იქნება მარტის ბოლოს და საქართველოს მასშტაბით მაისის ბოლოს ერთიანი ინტეგრირებული პაციენტის გადაყვანის მართვის გეგმა. Სასწრაფოს ექიმის შემთხვევის ადგილზე ვეღებულობს გააწყვეტილება საველე ტრიაჟი, ქვია თვლადი ელემენ ქულებით ითვლება, რომ აი ეს უახლოეში კი არ უნდა გადაიყვანო, არამედ უნდა გადაიყვანო იქ, სადაც აქვს კომპიუტერული ტომოგრაფია და 24 საათიანი ნეიროქირურგიული ჩარევა. მეორე საკითხი შეიძლება აფთიაქებს და ამ სფეროს, რაზეც ძალიან ხშირი იყო კრიტიკა, მონოპოლია აფთიაქებში, რო ეს იყო მონოპოლიზირებული წინა ხელისუფლების პირობებში, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? Არ უგზნობ კომფორტულად თავს იმ სფეროში, რომ დაიწყო მსჯელობა, ეს მონოპოლია არის თუ ოლიგოპოლია, კარგია თუ ცუდია. Მე მაქვს ამაზე ჩემი აზრი, რომელიც გამყარებული არის ჩემი გამოცდილებით და ჩემი ურთიერთობებით ექსპერტებთან, რომ ეს არ არის იდეალური მართვის მოდელი, თუმცა მე არ ფიქრობ, რომ ამაში რაღაც კრიმინალური დევს. Თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ეს ალბათ საქართველოს პარლამენტის სამსჯელო უფრო არის, ვიდრე ჯანდაცვის მინისტრის.